საკუთარ საყვარელ ფილმზე და სამსახიობო გამოცდილებაზე ტელეწამყვანი გვანცა დარასელია გვესაუბრება. Meet a real life Prince Charming. Since he moved to Tuscany, every day has been a beautiful day. And he's just met the woman of his dreams. There's just one small problem. She's getting married to someone else. Первый фильм, который мы с чем-то мохтина, когда здесь заприш, табачтилеба, и я с хоробом Шванери, Роберто Бенинис, фильм. Achtung, Achtung! Der Osteingang bleibt für einige Tage geschlossen. Schwere Fahrzeuge werden den Nordausgang des Lagers benutzen. Achtung, Achtung! Der Osteingang bleibt für einige Tage geschlossen. Сакурабла, сакмот, зимия, мюхедаут имисаро, комедиур, элементепсат, шейцаус. Да, чем ты сосари пилми, и ромус цари цамбори саткмели. Buongiorno, principessa! Stanotte, t'ho sognata tutta la notte! Saltava al cinema, e già avevi quel taglierino rosa che mi piace tanto! Non penso che a te, principessa! Sì, lo schedo! Teufel machst du! Vorwärts! Geh doch! Roberto Benigni, თავათამაშობს მთავარ როლს ამ ფილმში და პრინციპში არის ცხოვრებაზე ომის დროს და ცხოვრებაზე შვილთან ურთიერთობაზე, რომელსაც ომიც ვერ ცვლის. Да, шоблиствуис, да и с этим шоблиствуис, როგორც ამ ფილმშია, ომის და მართლა რეალური უმძიმესი პირობების და ამ საკონცენტრაციო ბანაკის პირობებშიც კი შვილი არის უმთავრესი. Финале ამ ფილმის ჩემთვის ძალიან ბევრი სიტყველია, იმიტომ რომ აი ეს კადრი, როდესაც ეს ბავშვი გამოძრება ამ თავისი სამალავიდან და გამოდის უკვე მას შემდეგ, რაც ომი დასრულდა, ტანკიდან, ასე ვთქვათ, უყურებს საკუთარი თამაშის გამარჯვებულ ფინალს, ასე ვთქვათ, ჩემთვის იყო ყველაზე შთამბეჭდა. რა თქმა უნდა, ბევრი ცხენგი ახლდა ამ ფილმის ყურებას და ძალიან დამამახსოვრდა ეს ფილმი და ბევრი რამე მასწავლა. კინოღირებულებითაც და აბსოლუტური ემოციურადაც შემთთვის ეს ფილმი არის ერთ-ერთი გამორჩეული იმ ფილმებს შორის, რომელიც მინახავს. Кино моедане абсолютно сва рамеа, ვიდრე სატელევიზიო моедане. Чемთვის ძალიან ძნელი იყო. Имитом, რომ ჟურნალისტისთვის, რომელიც მიჩეულია ლაივ რეჟიმში მუშაობას, რამდენიმე დუბლი, ну, ай, სული გაუგებრობა იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ერთი დუბლი და მეორეში რა უნდა შემეცვალა, ცოტა რთული იყო ეს ჩემთვის. იცი მე DJ Sharshan იტალიაში რომ იყავი, ლასკალაში უკრავდა. Кино моедане ჩემთვის არც ისე კომფორტულია, როგორც სატელევიზიო. Მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა და აბსოლუტურად ძალიან ძნელია წარმოადგენა საბოლოო შედეგი, იმიტომ რომ იქასაც აკეთებ, სხვანაირად გეჩვენება და მე როგორ კინო ეკრანზე მეტყვის დიდ ეკრანზე ეს ყველაფერი ძალიან სხვანაირად ჩანს. Ამიტომ მე მგონია რომ აი ეს კინო ჩემი არის.